30 აგვისტოს ტყიბულის მეშახტესა და ქუთაისის ტორპედოს ვეტერან ფეხბურთელთა შორის ამხანაგური მატჩი გაიმართა. ამხანაგური შეხვედრა ახლახან გარდაცვლილი ვეტერანი ფეხბურთელის დამოვდროულად ტყიბულის მეშახტეს მწვრთნელის დავით გვენეტაძის ხსოვნას მიეძღვნა. ჩვენ ჩამოვედით, მე პირადა ტყიბულის მეშახტეში თამაშობდი. ჩამოვედით, რომ პატივი მივაგოთ ამ დიდ პიროვნებას, დიდ კაცს, დიდ ტყიბულელს და საერთოდ დავაღორძინოთ ფეხბურთი, ასეთი ტრადიციები დამყარდეს და აი იყოს ის ხალხი, ვინც ჩვენიდან მიდის და ვინც საპატივცემლო. დავით გვენედაძე იყო ჩვენი გამორჩეული მეგობარი, ჩვენ ერთად თამაშობდით, მე მწვრთნელად ვიყავით ერთად და რა ვიცი. ყველა ტყიბულელს სულოცავს დღევანდელ დღეს და უდროოდ მოწასულიყოს ტყიბულიდან უცხოდი ადამიანი. ინიციატორები სხვათაშორის აღსანიშნავია, რომ ქუთაისელი ბიჭები, ვისაც მეშახტეში აქვს ნათამაშები, საერთოდ ვიც დათოს იცნობ და იმათ ინიციატივაც იყო სხვათაშორის, რაც ნამდვილად მისასალმებელია და გავისავოთ ხარიაულიც ჩვენს ვეტერანებად და შედგა დღეს ალბათ დღესასწაული იყო და ერთხელ კიდევ მისი სული გაიელოს იმ ქვეყნად. თამაშის დაწყებამდე ტყიბულის ცენტრალურ სტადიონზე მისულმა მაყურებელმა და გუნდის ფეხბურთელებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს ვეტერანი ფეხბურთელის ხსოვნას. წაიკითხეს მისი ავტობიოგრაფია, სიტყვით გამოვიდა იმერეთის რეგიონალური ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ვალერი მანაგაძე, რომელმაც სამადლობელი სიტყვა წარმოსთქვა და დავით გვენეტაძის შვილს, გიორგი გვენეტაძეს, ორივე კლუბის ვეტერან ფეხბურთელთა ავტოგრაფებით დამშვენებული ბურთი გადასცა. ამხანაგური თამაში მაყურებელთა სიმრავლით გამოირჩეოდა. პირველი ტაიმი სტუმართა უპირატესობით წარიმართა და მათივე გამარჯვებით დასრულდა. მეორე ტაიმში კი მასპინძლები გააქტიურდნენ და თამაში ფრედ 3-3 დამთავრდა. ტყიბულის მეშახტიდან ქუთაისის ტორპედოს კარში გოლი გაიტანა ვალერი შარაშიძემ, ბეკა გვეტაძემ და გოჩა კანკეამ. ეს იყო მეგობრობის, ეს იყო მოფერების დათოს გახსენების მარტში. ეს მართალია უფრო ქუთაისელი ფეხბურთელებისგან წამოვიდა ეს ინიციატივა, მაგრამ დიდი სიხარული, დიდი ახლახანები შეხვდა ჩვენები მთელი ქალაქი, ხელისუფალი ბიჭები, მეგობრები, ზოგადად ტყიბულის საზოგადოება და მადლობა ყველას ამისთვის, მობრძანებისთვის. განათლო შენი დათოსული უფალმა. მისასალმებელია, რომ ესე ახალგაზრდებისათვის სტიმული არის, რომ ფეხბურთს განვითარდეს ჩვენ ქალაქში, რომ ყურადღება მიექცეს მას და კარგი იყო, რომ ას შეძლეს ვეტერანება, ჩამოგზანება, მადლობას მოახსენებთ ქუთაისის ტორპედოს ვეტერანებს და ასევე ჩვენ ადგილობრივ ბიჭებს ტყიბულელებს. მივსახურებთ ეს კაცი ამდენ ყურადღებას და მთელი საფეხბურთო სამყარო ქუთაისის ტორპედოს ტყიბულის მეშახტეს ძველი ფეხბურთელები წამოვიდნენ. ძალიან სასიამოვნო უნდა იყო, რომ ეს ხალხი ნახეთ კიდევ ერთხელ. ჩვენს ბავშვობაში აი მათი ფანი ვიყავი ყოველთვის, როცა ტყიბულის მეშახტეს საქომაგოდ მოვდიოდი. შეხვედრა ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგეობისა და საკრებულოს ხელშეწყობით ჩატარდა და მისი ინიციატორი იყო კლუბ მეშახტის ყოფილი ფეხბურთელი კახა სირბილაძე, ასევე დავით გვენეტაძის უახლოესი მეგობრები, რომელთა ორგანიზებითა და მონდომებით გაიმართა აღნიშნული თამაში.